მოგესალმებით და პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. დღეს არის დედამიწის დღე. გაგიგიათ ალბათ. ეს არის საერთაშორისო ეკოლოგიური მოძრაობის დღე, რომელიც დაფუძნდა 1970 წელს 22 ივნისს. იყო ძალიან დიდი ასე ვთქვათ, გამოსვლები მთელს ამერიკის შეერთებულ შტატებში ბუნების და კერძოდ გარემოს და გლობალურად დედამიწის დასაცავად. იყო ასეთი სენატორი ამერიკაში, ნელსონი, რომელიც ამ მოძრაობას ედგა მაშინ სათავეში და მის მერე ყოველ წელიწადს ეს დღე აღინიშნება, მათ შორის საქართველოშიც. თუმცა რამდენად შუქდება, ეს არ ვიცი, ნაკლებად. ძალიან ესეთი დიდი რეზონანსი არ აქვს ხოლმე. ეხლა რაც შეეხება ჩემს პიროვნებას, მე მითხრეს, რომ აი ასეთი თემაზე უნდა გესაუბროთ, მაგრამ ზუსტად არ ვიცი პირველ რიგში ხო რა აუდიტორია არის, რომ იმის მიხედვით მე ვისაუბრო, მაგრამ პირველ რიგში ჩემ შესახებ რამდენიმე სიტყვას გეტყვით. მე გახლავართ ეკონომისტი პროფესიით, ეკონომიკის დოქტორი, დისერტაცია დავიცავი 1987 წელს. მაშინ ალბათ ბევრი თქვენთაგანი შეიძლება დაბადებულიც არისო. და სადღაც 90-იანი წლებიდან მე დაინტერესებული ვიყავი განვითარების საკითხებით, ეკონომიკური განვითარების საკითხებით და ეგრეთ წოდებული მდგრადი განვითარების საკითხით. ვარ მწვანეთა პარტიის ერთ-ერთი დამფუძნებელი საქართველოში და მწვანე ეკონომიკური დოქტრინის ავტორი, რომელიც პირველ არჩევნებში იყო ჩვენი პროგრამა მწვანეების. შემდეგ სხვადასხვა განათლება მაქვს მიღებული ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპაში. მუშაობდი სხვადასხვა ინსტიტუტებში, ფინანსთა სამინისტროში, სტატისტიკაში, ტრანსპორტის სფეროში, კერძო სექტორში. ეხლა მუშაობ ეკონომიკის სამინისტროში, არის ესეთი ინდუსტრიული განვითარების ჯგუფი, რომლის ერთ-ერთი ინიციატორიც გახლავართ ასევე, და მუშაობ აი ესეთ საკითხებზე. ხო, მე მინდა იმ საკითხს დაუბრუნდე ჯერ, მინდა ვიცოდე როგორია აუდიტორია, რომ იმის მიხედვით ავაწყო ჩემი ლექცია. ანუ აი ეკონომისტი ვინმე არის აქ? არავინ არ არის, ხო? ხო, სამწუხაროა. პოლიტიკური მეცნიერება ერთი მხოლოდ თქვენს გარდა? და აბა უფრო ჰუმანიტარული თუ რა მიმართულება არის? ჰუმანიტარული მიმართულებები. ო, ეგ ცოტა ართულებს საქმეს. მაგრამ ნუ რას ვიზავთ, უნდა როგორღაც ეს ის საკითხებია, რომელიც ყველას გვეხება, რომელიც ეხება ჩვენს გარემოს, იქ სადაც ჩვენ ცხოვრობთ და სადაც ჩვენ შრომობთ ან ვერ შრომობთ რაღაც მიზეზების გამო. ესე იგი, ჩვენ გვინდა ჩვენი არსებობისათვის ჯანსაღი გარემო და გვინდა სამუშაო ადგილები, ხო? რომ დავსაქმდეთ და ასე ვთქვათ, პური ჩვენი არსობისა მოიპოვოთ. ამისათვის ამაზე ზრუნავს ჩვენი ეკონომიკა, ხო? ის რამდენადაც რაც უფრო განვითარებულია ეკონომიკა, მით უფრო
მეტია ასე ითვლება ყოველ შემთხვევაში კეთილდღეობა, მეტია სამუშაო ადგილები, მეტია აქტივობა, მეტია, რა ვიცი, სიკეთეები თითქოს. თუმცა ესეც კითხვის ნიშნის ქვეშ ისმება და განსაკუთრებით ბოლო დროს, როდესაც ეკონომიკის ძალიან ინტენსიურმა განვითარებამ წარმოშვა ძალიან დიდი პრობლემები. კერძოდ, აი დღეს აღინიშნება მეთქი ეს დღე და მინდა გითხრათ, რომ დღეს უკვე ჩვენი პლანეტის ეკონომიკური აქტივობა ისეთია, რომ ერთი პლანეტა ვერ უძლებს მის ინტენსივობას. ასე ვთქვათ, ერთ ნახევარი პლანეტა იქნებოდა საჭირო იმისათვის, რომ დღეს რაც წარმოება გვაქვს, იმის სამყოფი რესურსები რო ყოფილიყო და იმის სამყოფი ნარჩენების თავისუფალი შეთვისება დედამიწის მიერ. ანუ ერთ ნახევარი პლანეტა და 2050 წელს უკვე ეს ტენდენცია თუ გაგრძელდა, უკვე ორი პლანეტა იქნება საჭირო. ორი პლანეტა ჩვენ არ აგვაქვს, ამიტომ არსებობს ორი გზა. ანუ და სხვანაირი წარმოება დავიწყოთ, სხვანაირი მოხმარება ჩვენი რესურსების, თუ არა და აი მივექანებით კატასტროფისაგან. თქვენ ალბათ ხსმენიათ, თუ რამხელა პრობლემებს ქმნის კლიმატური ცვლილებები, ხო? გლობალური დათბობა, გლობალური ისეთი პრობლემები, როგორიც არის გაუდაბნოება, სხვადასხვა სახის ნარჩენები, რომელიც ჩაედინება ოკეანეებში, ნიადაგში, რის შედეგადაც ცოცხალი ბუნება ზიანდება და ზარალდება და ასე შემდეგ. ამიტომ საჭირო არის შევცვალოთ წარმოების წესი. კერძოდ, ისე უნდა შეიცვალოს, რომ არ დაზარალდეს ბუნება და ამავე დროს დაკმაყოფილებული იქნას ის მოთხოვნები, რაც ადამიანს ბუნებრივად გააჩნია. თავის საბაზისო მოთხოვნებთან მოთხოვნები პირველ რიგში. მოდით მე მივყვები მაინც ჩემს პრეზენტაციას ნელ-ნელა და აი თუ რამე გაუგებარი იქნება. ეხლა რაზეა აქ ლაპარაკი? პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ ჩვენ გავმახვილდით ძირითადად ეკონომიკის განვითარებაზე ჩვენს ქვეყანაში, მის მდგომარეობაზე მსოფლიო მასშტაბით, თუ რა დონეზე ვართ განვითარების და იმისათვის, რომ ეს დონე, ასე ვთქვათ, აიციოს, უკეთესი გახდეს, რა არის საჭირო, რომ გავაკეთოთ. მოდი დავიწყოთ, ესე იგი, პრეზენტაციას მივყვეთ თანმიმდევრულად. აი დღემდე გაბატონებული იყო იდეოლოგია, რომ ეკონომიკას არ ჭირდება მაინც და მაინც ჩარევა. დღემდე მე გულისხმობ მეინსტრიმულ გაგებას და საქართველოში განსაკუთრებით აი ბოლო 10 წლის განმავლობაში, რომ ეკონომიკა თავისით განვითარდება, ბაზარი ამას თვითონ უზრუნველყოფს და დაარეგულირებს და რომ მას არ ჭირდება მაინც და მაინც დიდი ჩარევები. ეს განსაკუთრებით კაფეოთ გამომშღავნდა ასეთი პოლიტიკა წინა 10 წლის განმავლობაში, თუმცა მე ვიტყოდი, რომ ეს დაიწყო საბჭოთა კავშირის დაშლის დღიდანვე, აი რადიკალურად შეიცვალა მდგომარეობა, როცა იყო გეგმიური ეკონომიკა და შემდეგ გაბატონ დააზრი, რომ არავითარი გეგმა, არავითარი პოლიტიკა არ არის საჭირო, რომ ბაზარი ამას ყველაფერს გააკეთებს. ჩვენ
ჩვენ ერთმანეთს კი ასე არ უნდა, ასე არ არის, პირიქით რაღაც გარკვეული ფასეულობებიდან გამომდინარე, გარკვეული იდეოლოგიიდან და მოსაზრებებიდან გამომდინარე, ეკონომიკა უნდა იმართებოდეს რაღაც პოლიტიკები უნდა არსებობდეს, რეგულაციები უნდა არსებობდეს, რომ სწორი გზით მიდიოდეს ეს განვითარება. წინააღმდეგ შემთხვევაში წარმოიშვება ისეთი პრობლემები, როგორიც წეღან ჩვენ დავასახელეთ, ეს ეკოლოგიური პრობლემები, არის ასევე ძალიან მწვავე სოციალური პრობლემები. კერძოდ ის, რომ ძალიან არათანაბრად ვითარდება ეკონომიკა, შემოსავლები ძალიან უთანაბროდ არის განაწილებული, მხოლოდ ძალიან მცირედი ესე იგი ფლობს დიდ სიმდიდრეს და დიდ შემოსავლებს, ხოლო დანარჩენი არის ან ღატაკი, ან ძალიან მცირეს მქონე, რაც თავისთავად კიდევ აფერხებს ეკონომიკის განვითარებას. შემდეგი სლაიდი შეიძლება. ხო, ეს თქვით, რომ გარკვეული ხედვით უნდა იმართებოდეს ეკონომიკა და ფასეულობებზე დაყრდნობით. ეხლა ვილაპარაკოთ იმ კრიტერიუმებზე, რაც ჩვენ გვაძლევს საშუალებად მივხვდეთ, თუ რა დონეზე არის ჩვენი განვითარება. პირველი, ეს არის ყველაზე გავრცელებული მაჩვენებელი, ეს არის ერთობლივი შიგა პროდუქტი, ეგრეთ წოდებული GDP, ხშირად ახსენებენ ამას, და ამის მიხედვით განსაზღვრავენ, თუ რამდენად არის განვითარებული ეკონომიკა. თუმცა დიდი ხანია უკვე არის ლაპარაკი იმაზე, რომ ეს მაჩვენებელი არ არის საკმარისი იმისათვის, რომ დახასიათდეს ქვეყნის განვითარების დონე. კერძოდ, რა არის ეს ერთობლივი შიდა პროდუქტი, თქვენ გააქვთ წარმოდგენა? ანუ ეკონომიკის სიდიდეს ასახავს ეს ერთობლივი შიდა პროდუქტი. მაგრამ როდესაც ამას გამოსახავთ სხვადასხვა მაჩვენებლებში, ეს კერძოდ დაუშვათ დოლარებში, ზოგჯერ იქნება პრობლემები, რომ ის არ არის შესადარისი მერე სხვა ქვეყნებთან, იმიტომ რომ შესყიდვის უნარი დოლარს საქართველოში და დაუშვათ ამერიკის შეერთებულ შტატებში სხვადასხვა აქვს. ამიტომ შემოდის სხვა კრიტერიუმები, მაგალითად ეგრეთ წოდებული შესყიდვის უნარიანობის პარიტეტი, PPP. ამას გარდა, ამ ინდექსებს გარდა, რომელსაც ჩვენ ცოტა დაწვრილებით განვიხილავთ, არსებობს კიდევ ეგრეთ წოდებული ადამიანური განვითარების ინდექსი, რომელიც ამბობს, რომ მხოლოდ შემოსავლებით კი არ უნდა დავახასიათოთ ქვეყანა, არამედ უნდა ვიცოდეთ ამავე დროს, როგორია იქ ჯანმრთელობის დაცვის მდგომარეობა, გარემოს მდგომარეობა, განათლების დონე და სხვა მაჩვენებლები. და ამისათვის შემოღებული არის ადამიანური განვითარების ინდექსი. ეხლა მოდით ჩვენ გადავიდეთ ქვემოთ გრაფიკებზე და იქ უფრო თვალსაჩინოდ ნახოთ, თუ სად იმყოფება ამ დროისათვის საქართველო. აი, ეს არის მიმდინარე ფასებში, დოლარებში, 1994 წლიდან 2013 წლამდე 14 ქვეყნის ზრდის მაჩვენებლები გამოხატული აი ამ გრაფიკულად. აი აქ ჩვენ ხედავთ, რომ საქართველო, რომელიც წითელი ხაზით არის გამოყოფილი, წითელი გრაფიკით,
აი უსრებს აი ამ 15 ქვეყანაში ჩვენ ავიღეთ ისეთები, რომლებიც არიან ჩვენი მეზობლები, ან ჩვენგან ძალიან დაშორებული ქვეყნები, მაგრამ დაახლოებით ჩვენი სიდიდის ან რაღაც ნიშნით, ესე იგი საინტერესო. კერძოდ, აი ნახეთ, ეს ქვეყნებია: უზბეკეთი, სასომხეთი, ჩინეთი, კოლუმბია, თურქეთი, კორეა, საფრანგეთი, ამერიკის შეერთებული შტატები. აი თქვენ ხედავთ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში 2013 წელს ერთობლივი შიდა პროდუქტი იყო 53000-ზე მეტი დოლარი. მაშინ როცა საქართველოში რამდენი იყო? ხედავთ აქ გრაფიკზე თუ რამდენი იყო? არა, 517 იყო 1994 წელს. ბისმერე გაიზარდა ეს მაჩვენებელი და გახდა 3605, ხო? თითქოს 7-ჯერ გაიზარდა, მაგრამ მაინც ნახეთ როგორია ჩამორჩენა, იმიტომ რომ ჩვენ დავიწყეთ ძალიან დაბალი დონიდან, ზრდის ტემპი იყო საკმაოდ მაღალი, დაახლოებით 4.5%, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ ისევ ჩამორჩენილები ვართ. აი ეს გრაფიკი აი ნათლად აჩვენებს თუ რომელი ქვეყანა სად იმყოფება დღეს, აი ეკონომიკური შემოსავლის დონით ერთსულ მოსახლეზე. აი ზრდის ტემპები საქართველოზე დიდი თითქმის არც ერთ ქვეყანას აქ არ ქონია, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ რომ დავიწყეთ ძალიან დაბალი დონიდან 94 წელს, ჩვენ ჯერ კიდევ ვიზდებით დაბალი ტემპებით. აი წელს, როგორც ამბობენ, ზრდის ტემპი იქნება მხოლოდ 2%, ხო, თუ გაგიგია თქვენ ეს. რაც ძალიან დაბალია, იმიტომ რომ ჩვენ ისევ დავრჩებით აი ესე შემოსავლების დაბალ დონეზე. აი შემდეგი გრაფიკი თუ შეიძლება. ეს არის გრაფიკები უკვე შესყიდვის უნარიანობის მიხედვით, თუმცა აი ეს რიგითობა და ეს რანჟირება ძალიან არ იცვლება, თუმცა ზოგიერთი ქვეყნის მიმართებაში მაინც იცვლება. შემდეგი გრაფიკი თუ შეიძლება. ეს არის უფრო დიდი დროის მიხედვით დალაგებული ეს ჩვენი შემოსავლები და თქვენ ხედავთ, რომ ჩვენ სადღაც 70-იანი წლების ბოლოს, საქართველოზეა ლაპარაკი, ეს მსოფლიო ბანკის მონაცემებია, საქართველო აწარმოებდა ერთულ მოსახლეზე 2-ჯერ მეტ პროდუქტს ვიდრე ეხლა. ანუ ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით თითქოს საქართველო თითქოს იმ რატო ვამბობ მე ახსნი, იყო აი ასე ძალიან განვითარებული, მაგრამ ვისაც უცხოურია ან წაუკითხავს ამის შესახებ, მაშინ საქართველოში არსებობდა ეგრეთ წოდებული დეფიციტური ეკონომიკა, ხალხს ხშირად ვერ შოულობდა იმ ტანსაცმელს, რაც ჭირდებოდა, ან სხვა განსაკუთრებით საყოფაცხოვრებო ნივთებს და ესე იგი კმაყოფილი ამით მაინც და მაინც არ იყო, თუმცა იყო სოციალური უზრუნველყოფის მაღალი დონე და ასე შემდეგ. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ სუფთა ეკონომიკურ მაჩვენებლებზე. ანუ ჩვენთან მაშინ ინდუსტრია, მრეწველობა იყო საკმაოდ მაღალ დონეზე განვითარებული, რომელიც შემდეგ აი როგორც ხედავთ 90-იანი წლების დასაწყისში თითქმის 70-80%-ით შემცირდა. ამის შემდეგ არის გარკვეული ზრდა, მაგრამ აი თლიანად 1965 წლიდან 2012 წლამდე ზრდა საშუალო იყო მხოლოდ 0.9%, 1%-იც კი არ ყოფილა. ეს არის ძალიან ძალიან ესეთი კატასტროფული მაჩვენებელი. შემდეგ თუ შეიძლება
აი რა შეეხება ადამიანური განვითარების ინდექსს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ეკონომიკური განვითარება არ არის ძალიან მაღალი, მაგალითად აზერბაიჯანთან შედარებით, რომელიც ჩვენზე თითქმის სამჯერ მეტ ერთობლივ შიგაპროდუქტს აწარმოებდა, აი აქ ვხედავთ, რომ ის თითქმის ერთდაიგივე დონეზია ადამიანური განვითარების ინდექსის მიხედვით. ანუ როგორც ჩანს, სხვა პარამეტრებში ჩვენ უსწრებთ აზერბაიჯანს, როგორიც არის მაგალითად ჯანდაცვა ან გარემოს მდგომარეობა, განსაკუთრებით განათლების დონე, და უსწრებთ ისეთ ქვეყნებს, როგორიც არის კოლუმბია, როგორიც არის იქ ჩინეთია, ხო? ჩინეთი, რომელიც აი ესეთი დიდი ეკონომიკური ბუმი აქვს, მაგრამ აქვს ძალიან დიდი გარემოს დაცვითი პრობლემები, მაგალითად ვამბობ. აი ჩვენ ვილაპარაკეთ უთანაბრობის დონეზე. ესე იგი, არის მდიდარი ქვეყნები, რომლებშიც ესე იგი აქვს ბევრი სიმდიდრე ძალიან ცოტას და დანარჩენს არაფერი. არსებობს ამის თითქმის არაფერი. აი ამის განსასაზღვრად არსებობს ეს ეგრეთ წოდებული ჯინის ინდექსი, რომელიც ახასიათებს აი ამ მაჩვენებელს. კერძოდ, რაც უფრო ახლოს არის, ესე იგი 0-დან 1-მდე ითვლება, ან 0%-დან 100%-მდე, რაც უფრო დაბალია ეს მაჩვენებელი, მით უფრო თანაბრად არის. ანუ თუ ის თეორიულად თუ იქნებოდა 0, მაშინ ყველა ზუსტად თანაბარი, ყველა საზოგადოების ყველა წევს თანაბარი შემოსავალი ექნებოდა. და თუ იქნებოდა 1, ანუ 100%, მაშინ ერთ კაცს აქვს მთელი ქონება, დანარჩენს არაფერი. Ну ეს რა თქმა უნდა თეორიული უკიდურესებებია, მაგრამ აი როგორ ლაგდება. რაც უფრო მეტია ესე იგი ინდექსი, მით უფრო უთანაბრო არის განაწილება. აი ვხედავთ ამ ცხრილზე, რომ ცხრილში, რომ კოლუმბია მაგალითად ყველაზე უთანაბროდ არის, კოლუმბიაში უთანაბროდ არის განაწილებული შემოსავლები. მისი კოეფიციენტი არის 50%-ზე მაღალი. ხოლო ბულგარეთში მაგალითად, ხო, ის ყველაზე თანაბრად არის. ანუ თანაბრად არის გადანაწილებული ეს შემოსავლები. ზოგადად დაკვირვება აჩვენებს, რომ მაღალგანვითარებულ ქვეყნებში, ისეთი როგორც არის სკანდინავია, ეს მაჩვენებელი სადღაც 30%-ის ფარგლებში მერყეობს. ხოლო საქართველოში, როგორც ხედავთ თქვენ, ესე იგი მხოლოდ კოლუმბიაზე ნაკლებია ეს კოეფიციენტი. ანუ ჩვენთან უთანაბრობა არის ძალიან მაღალი. ანუ განვითარების შედეგად მხოლოდ ძალიან ცოტა ადამიანები გამდიდრდნენ, ხოლო დანარჩენები ან მცირე შემოსავლიანია, ან ღატაკი. ამას შემდეგ ცილებში ვნახავთ. შემდეგი. აი ზემოთ არის ესეთი მაჩვენებლები. ეროვნული სიღატაკის დონე, სადაც რაც გვიჩვენებს, რომ საქართველოში მაგალითად სადღაც 17% იყო ეს, რომელი წელია, 2011 წელს, სიღატაკის ზვარს ქვემოთ მყოფი ადამიანები. ანუ მოსახლეობის 17%-ს არ ჰქონდა საარსებო მინიმუმზე ნაკლები შემოსავალი. აი დანარჩენ ქვეყნებს, როგორიც არის, ხედავ ჩვენ, კოლუმბიაში ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო მაღალი იყო, ანუ თითქმის 30%-ზე მეტი იყო.
სიღატაკის ზღვარს ქვემოთ, სიღარების ზღვარს ქვემოთ, ხოლო მაგალითად ჩვენი მეზობელი სომხეთში ეს მაჩვენებელი სადღაც 27%-ია. დანარჩენი თქვენ ხედავთ. ამის დასახასიათებლად არსებობს კიდევ ისეთი მაჩვენებელი, როგორც არის აბსოლუტური სიღატაკის მაჩვენებელი, ანუ 1 დოლარსა და 25 ცენტზე ნაკლები თუ აქვს დღეში, ესე იგი პიროვნებას ადამიან შემოსავალი, ეს ითვლება ძალიან ღატაკად, ანუ აბსოლუტურ სიღატაკაში მყოფად, და ასეთი არის საქართველოში, როგორც ხედავთ, ეს იყო 2008 წელში 14%, რაც ძალიან დიდია. შემდეგი ცხრილი, მე ამ მაჩვენებლებზე განსაკუთრებით ამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ ეს ძალიან კარგად ახასიათებს განვითარების დონეს. აი აქ ჩვენ ხედავთ საქართველოში აი ამ სიღარიბის დონეებს დინამიკაში წლების მიხედვით და საინტერესოა რომ 2010 წლიდან 2013 წლამდე ეს მაჩვენებელი შემცირდა. ანუ დაიკლო, წეღან ვამბობდი 17%-დან თითქმის 10%-ამდე ამ სიღატაკეში მყოფ ადამიანთა რაოდენობა. გამარჯობა, ალექსანდრე ტყეშელაშვილი, საქველმოქმედო ფონდი. ორი დღის წინ თუ გაქვთ ინფორმაცია, მაინტერესებს, ტარდებოდა საერთაშორისო სავაჭრო პალატის მიერ ორგანიზებული ვორკშოპი კლიმატურ ცვლილებებთან, კლიმატურ ცვლილებებით გამოწვეულ ზარალთან დაკავშირებით, აი ბიზნესის დაცვა, კერძო ბიზნესის დაცვა. თუ გაქვთ ინფორმაცია ვორკშოპის შესახებ? არა, ამის შესახებ არ მაქვს, მაგრამ მე უნდა შეგახსენოთ, რომ ესე იგი, მე კითხები შემოგთავაზეთ აი იმასთან დაკავშირებით, რაც მე წარმოვადგენ. ჯერ ამაზე ვისაუბროთ, ამ ცხრილებზე, ამ იმაზე, რაზედაც მე ლაპარაკობ და მერე ეგ კითხები მერე დავსვათ. ხო, აი კლიმატურ ცვლილებებთან რო ცვლილებები რო ახსენეთ, მაგიტომ დაგიშვით. ხო, მაგრამ ხავიც მერე კითხავთ. მერე ჯობია, იმიტომ რომ ჯერ ეს მაჩვენებლებთან დაკავშირებით. ხო, იქ მანდა მაინტერესა, კორეა იყო მითითებული, ჩრდილო კორეის მონაცემები იყო, ხო, ალბათ, იმიტომ რომ არა, ის იყო სამხრეთ კორეის. ესე იგი. რამ გამოიწვია ეროვნული სიმდიდრის არათანაბარი განაწილებაო? ორი დაგწერენ. ხო, აი ეს ძალიან კარგი შეკითხვაა. რამ გამოიწვია? რამ გამოიწვია და აი რაც მოგახსენეთ მე, იმან რომ არ არსებობდა ბოლო 30 წლის განმავლობაში და დაახლოებით მას შემდეგ, რაც აი მოხდა საბჭოთა კავშირის დაშლა და ჩვენი გადასვლა ეგრეთ წოდებულ საბაზრო ეკონომიკაზე, სრულიად მე ვიტყოდი არაგეგმა ზომიერად, ეგრეთ წოდებული შოკური თერაპიის პრინციპით, აქ მოხდა სიმდიდრის და შესაბამისად შემოსავლების არა მართლზომიერად, არა სამართლიანად გადანაწილება. გარდა ამისა, როდესაც არ ხდება ბაზრის რეგულირება გარკვეული მიმართულებებით, კერძოდ სოციალური რეგულირება თუ არ ხდება, ბაზარი თავისთავად ამას ვერ აკონტროლებს, ვერ არეგულირებს და თქვათ ასე იმარჯვებს ძლიერი ბჭყალებში. როდესაც არის ძალიან მითუმეტეს, როდესაც ქვეყანაში აღარ არის განვითარებული ეკონომიკა, აღარ არის დიდი სიმდიდრე, ამას ეუფლებიან მხოლოდ ძლიერნი ამასოფლისანი და დანარჩენი ხალხი რჩება, ასე ვთქვათ, ამ სიმდიდრის გარეშე. ანუ არ არსებობა ბაზრის რეგულაციისა, არ არსებობა გარკვეული სოციალური პოლიტიკებისა იწვევს ამას. აი ის ბოლო ცხრილი, ჩვენ რო ნახეთ სიღატაკის შემცირება,
რისი შედეგია? შედეგია იმისა, რომ ბოლო წლებში, განსაკუთრებით აი როდესაც შეიცვალა მთავრობა, მის მერე განსაკუთრებით კი არა, სწორედ მის მერე შეიცვალა ჩვენი საბიუჯეტო პოლიტიკა, ის გახდა უფრო სოციალური მიმართულების და აი შედეგიც ვნახეთ, რომ სიღარიბე, სიღატაკე შემცირდა აი 17%-დან 10%-ამდე. აი მოკლედ ეს პასუხი. შემდეგი ცხრილი ვაჩვენოთ. აი წაღამნაც ვახსენე ჩვენ, ეს არის ცხრილი, რომელიც აი ამ ქვეყნებთან ადარებს საქართველოს უმუშევრობას. ჩვენ როგორც ხედავთ, მხოლოდ ჩვენი მეზობელი სომხეთი არის ჩვენზე უფრო უმუშევარი, ასე ვთქვათ. სადაც არის უმუშევრობის თუ 18%, ჩვენთან 13%-ია, ხოლო აი სამხრეთ კორეაში მხოლოდ 3.1%. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი მაჩვენებელი არის ქვეყნის განვითარების მდგომარეობისა. შემდეგი. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მაჩვენებელი, ეს არის გარემოს მოწყლადობის მაჩვენებელი. ამ მაჩვენებელს ძალიან საინტერესოა, არის ხუთ კატეგორიად დაყოფილი ქვეყნები, სადაც არის ძალიან მოწყლადი გარემო, ნაკლებად მოწყლადი და ასე შემდეგ. ხუთი კატეგორია არის რისკის ქვეშ მყოფი. აი საქართველოს მაგალითად ამ ცხრილის მიხედვით არც თუ ისე უარეს მდგომარეობაშია სხვებთან შედარებით. თითქმის სომხეთი და საქართველო არიან შედარებით უკეთეს მდგომარეობაში აი ამ დანარჩენ ჩვენს მიერ შერჩეულ ქვეყნებს შორის. თქვენ ცხრილში ნახავთ, რომ უფრო განვითარებული ქვეყნები მეტად მოწყლადი არიან გარემოს მიმართ. რატომ? იმიტომ რომ ეს გამოიწვია ურბანიზაციამ, ინდუსტრიალიზაციამ, რომელიც არ მიდის, რომელშიც არ ხდება სათანადო რეგულაციები, არ არის დაცული აი ამ მდგრადი განვითარების პრინციპები. ამის შესახებ ჩვენ შემდეგ ვისაუბრებთ. ხო, აი ახლა მინდა გესაუბროთ, როგორც ხედავთ, ესე იგი სხვადასხვა მაჩვენებლის მიხედვით შეიძლება დავახასიათოთ ქვეყანა, მაგრამ არის ახლა მცდელობები, უკვე კარგა ხანია ამაზე ფიქრობენ, როგორმე მრავალი კრიტერიუმების მიხედვით კომპლექსურად შეოფასოთ ქვეყნის მდგომარეობა. მათ შორის ერთ-ერთი არის ეგრეთ წოდებული მდგრადი ეკონომიკური მდგომარეობის შეფასება. აი ამ მაჩვენებლით, ეს მაჩვენებელი მოიცავს თავისთავში 10 სხვადასხვა კრიტერიუმს. რა არის ეს კრიტერიუმები? ესე იგი, არის პირველ რიგში, ესე იგი, ეკონომიკური შემოსავლები, შემდეგ როგორ არის მდგომარეობა გარემოსი, ჯანმრთელობის მდგომარეობა როგორ არის ქვეყანაში, განათლების მდგომარეობა, საზოგადოებრივი ინსტიტუტების მდგომარეობა, მართველობა, ინფრასტრუქტურა, უმუშევრობა და ასე შემდეგ. სულ არის 10 მაჩვენებელი. ესე იგი, ამ 10 კრიტერიუმით, რომელსაც სხვადასხვა წონები ენიჭება, ზომავენ ქვეყნის მდგომარეობას. აი ამ მაჩვენებლებით თქვენ ხედავთ, თუ სად არის საქართველო და რა ადგილი უკავია აი ამ ქვეყნებს შორის. აი თქვენ ხედავთ, რომ აი ყველაზე მეტად განვითარებული ამ თვალსაზრისით არის ჩეხეთი, სამხრეთ კორეა, საფრანგეთი და რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებული შტატები. მაგრამ კარგი ესეთი სიახლე ის არის, რომ აი როგორც შემდეგი ცხრილიდან ჩანს,
უახლოესი პროგრესის მიხედვით საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე, ანუ ყველაზე მეტი პროგრესი განიცადა საქართველომ ჩინეთთან ერთად. ანუ მისი მდგომარეობის გაუმჯობესება არის ძალიან კარგი. ასევე არის ესე იგი შეფასებული ამ კრიტერიუმით, ესე იგი შორ პერსპექტივაში მდგრადობის მაჩვენებელი და აქაც საქართველო ახლა ძალიან ჩამორჩენილი არ არის. შემდეგი ცხრილი აი შემდეგი მაჩვენებლები გვეუბნებიან თუ რამდენად არის ქვეყნის სიმდიდრე გამოყენებული ამა თუ იმ ქვეყანაში, აი ამ თვალსაზრისით, ამ განვითარების თვალსაზრისით. აქაც ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოს აქვს დიდი პოტენციალი, იმიტომ რომ ჩვენი სიმდიდრე გაცილებით მეტია, ვიდრე არსებული ჩვენი კარგად ყოფნის მდგომარეობა. ანუ ჩვენ შეგვიძლია გაცილებით უკეთესად ვიყოთ იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ გვაქვს ამის საშუალება არსებული სიმდიდრის თვალსაზრისით. სიმდიდრეში აქ იგულისხმება როგორც ბუნებრივი სიმდიდრეები, ასევე კაპიტალური და ჰუმანური სიმდიდრეები, ანუ ადამიანური სიმდიდრეები. შემდეგი არის ზრდის შეფარდება კარგად ყოფნის კოეფიციენტთან. ნუ ესეც ჩვენ ესე იგი უფრო სწრაფად ვიზრდებით, ვიდრე ეხლა ვართ კარგად, ასე ვთქვათ რა. ეს ძალიან ესეთი რთული კოეფიციენტებია, მაგრამ აი თუ გრაფიკულად შევხედავთ ამას, ეს ჩანს. ეხლა მე მინდა დაუბრუნდეთ ჩვენ ტექსტს და გავაგრძელოთ თხრობა. რომ შევაჯამოთ აქ, ესე იგი ჩვენ აქამდე ნათქვამი, გამოდის, რომ საქართველოს მდგომარეობა განვითარების თვალსაზრისით არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობაშია. თუმცა ცალკეური მახასიათებლების მიხედვით, განსაკუთრებით აი ესეთი კომპლექსური მახასიათებლებით, ჩვენ არც თუ ძალიან ჩამორჩებით და გვაქვს პოტენციები. ახლა ისმის საკითხი, თუ რა არის პრიორიტეტები, რას უნდა მიექცეს ყურადღება, რომ ჩვენი ქვეყანა განვითარდეს. და აი გაბატონებული აზრია თითქმის, რომ დღეს ჩვენი პრიორიტეტები უნდა იყოს ის ბუნებრივი რესურსები, რასაც ჩვენ ფლობთ. კერძოდ რა, ძალიან დიდი აქცენტი კეთდება ჰიდრორესურსებზე მაგალითად, ძალიან დიდი აქცენტი კეთდება სასარგებლო წიაღისეულზე და ჩვენს გეოგრაფიულ მდებარეობაზე. კერძოდ ლაპარაკია, რომ აი ჩვენ გვაქვს, ჩვენ უნდა განვავითაროთ ჰიდროენერგეტიკა, წიაღისეული, ოქრო, მარგანეცი, ის სპილენძი და სატრანსპორტო დერეფანი უნდა განვავითაროთ. ანუ ის, რაც ბუნებამ მოგცა. ასევე სოფლის მეურნეობა და ტურიზმი. თუმცა აღმოჩნდა, რომ ქვეყნები, რომლებიც აი ასეთ მიმართულებით მიდიან, ისინი სწრაფად ვერ ვითარდებიან. ანუ რომლებიც აწარმოებენ პირველად ბუნებასთან ახლომდგომ პროდუქტებს, ანუ რაც უფრო ახლოს მივდივართ ბუნებასთან და ვიყენებთ მას ესე მოხმარების თვალსაზრისით, მით უფრო ნაკლებად ვითარდებით. მე არ ვამბობ იმას, რომ საერთოდ ეს ბუნებრივი რესურსები არ უნდა გამოვიყენოთ. რა თქმა უნდა, უნდა გამოვიყენოთ, მაგრამ უნდა გამოვიყენოთ ეგრეთ წოდებული მდგრადობის ფარგლებში. რას ნიშნავს ეს მდგრადობის ფარგლები? ანუ ბუნებრივი რესურსები უნდა გამოვიყენოთ ისე ეკონომიკაში, რომ არ დაზიანდეს გარემო, არ დაზიანდეს სოციალური გარემო,
და ისე უნდა ვითარდებოდეს ეკონომიკა. ანუ ეს სამი სიმრავლე, ეკონომიკური, სოციალური და გარემოს დაცვითი, უნდა იყოს ის მათი თანაკვეთაში უნდა მოხდეს პროექტების განხორციელება. მე მინდა გითხრათ, რომ ზოგადად ეს პრეზენტაცია, ეს სტატია იწერებოდა მაშინ, როდესაც დიდი მოძრაობა იყო, ესე იგი ტალღა აი ამ ხუდონჰესის წინააღმდეგ. მე მხედველობაში მახ უახლოეს ერთი წლის წინ, რომ ესე იგი უნდა შეფასდეს ისე ყველა დიდი პროექტი, რომელიც რომ კარგად დავითვალო ჩვენ რას გვაძლევს აქედან მიღებული სარგებელი და რას ვკარგავთ ამა თუ იმ პროექტის განხორციელების შედეგად. და თუ ამას კარგად დავწონით და ეკონომიკურად შევაფასებთ, აღმოჩნდება ბევრი პროექტი უარსაყოფი, იმიტომ რომ მას მოაქვს უფრო მეტი ზიანი, ვიდრე სარგებელი. მაგრამ ამას ჭირდება გარკვეული ცოდნა, მეთოდოლოგია, თუ როგორ უნდა იქნას შეფასებული ეს პროექტები. ამიტომ მე მიმაჩნია პირადად, რომ დღევანდელი გამოცხადებული პრიორიტეტი ჰიდროენერგეტიკის განვითარებისა არის მცდარი. რატომ? სწორედ აი ამ კრიტერიუმების გათვალისწინებით, რომ მან შეიძლება დაგვაკარგიოს უფრო მეტი, ვიდრე მისგან მივიღოთ. არ შეიძლება ჩვენი ისეთი განსაკუთრებით ლამაზი საინტერესო ადგილები, ეკოლოგიურად ძალიან მიმზიდველი, როგორც არის რაჭა, ლეჩხუმი, მაგალითად დაუტბოროთ და იქ ავაშენოთ დიდი რა ქვია, წყალსაცავი, რომელიც აი ამ ძალიან უიშვიათეს ტერიტორიებს დატბორავს და მის შედეგად მივიღოთ რაღაც მცირე შემოსავალი ამ ელექტროენერგიის ექსპორტის შედეგად. ჩვენ დავითვალეთ ეს და აღმოჩნდა, რომ სულ აი ყველა პროექტი, რომელიც დღეს არსებობს, რომ განხორციელდეს ერთბაშად, ეს მოგცემს ახლოებით რომ გააორმაგოს კიდევაც ჩვენი დღევანდელი ელექტროენერგიის წარმოება, ის მოგცემს მთელ შიგა პროდუქტში მხოლოდ დაახლოებით 5%, 5-6%, რაც არც თუ ისე დიდია და სამაგიეროდ ჩვენ შეიძლება დავკარგოთ ძალიან ბევრი რამ და თქვენ გსმენიათ ალბათ, თუ რა პრობლემები იქნება აჭარაში, რა პრობლემებია აი ამ სვანეთში პოტენციურად, რაჭაში და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ უნდა ავირჩიოთ სწორი პრიორიტეტები, მოკლედ. ან სამთომოპოებით სფეროში ამხელა პრობლემები იწვევს არასწორი დამუშავება რესურსებისა სამხრეთ საქართველოში, კერძოდ სპილენძის დამუშავება, რომელიც აღმოჩნდა, რომ დღეს პირველ ადგილზე გავიდა ექსპორტის მიხედვით. ისევ გორიდან არის შეკითხვა, როგორც ვიცით, ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს ბიუჯეტი მკვეთრად სოციალური გახდა. თქვენი აზრით, რამდენად ეფექტურია მსგავსი ტიპის ბიუჯეტები საქართველოს ეკონომიკისთვის და უმჯობესი ხომ არ არის, რომ მოხდეს არსებული ფინანსების ეკონომიკისკენ მიმართვაო? მადლობთ შეკითხვისთვის. მე გაჩვენეთ აი ირიბის შედეგები იმ ბიუჯეტური ცვლილებებისა, რამაც გამოიწვია აი მაგალითად სიღატაკის აი ესეთ მკვეთრი შემცირება. ამას გარდა ყველა გრძნობს, რომ თუ რა დიდი ცვლილებები მოხდა ჯანდაცვაში და სხვადასხვა სოციალური მდგომარეობა გაუმჯობესდა. ეს იყო ის აუცილებელი, ის მინიმალური გადანაწილება ჩვენი ბიუჯეტისა, რომლის გარეშეც უბრალოდ ადამიანები შემდეგ უკვე იხოცებიან და მერე რაც გინდა ის გააკეთე, ის აღარ აღდგება. მაგრამ
სწორად კეთდება მახვილი იმაზე, რომ საჭირო არის ასევე გარკვეული ნაწილი ბიუჯეტური სახსრებისა მიემართოს ეკონომიკის განვითარებისათვის. ჩვენი მომდევნო საუბარი სწორედ ამას შეეხება, თუ როგორ იქნეს ეს რესურსები გამოყენებული, რა მიმართულებებით და რა ეფექტები შეიძლება ამას სდევდეს თან. მაგრამ ჩვენ გვაქვს შეზღუდული ბიუჯეტი, შეზღუდული რესურსები და მოცემულ მომენტში უნდა შევძლოთ სწორი პრიორიტეტების განსაზღვრა, მიმართვა იქით, რაც ყველაზე უფრო აუცილებელია მოცემული მომენტისათვის. ვეთანხმები იმას, რომ ნაწილობრივ ეს სახსრები უნდა მიიმართოს ეკონომიკის განვითარებისათვის და ამაზე მოგახსენებთ შემდეგში. მოგესალმებით. ჩემი კითხვა შემდეგში მდგომარეობს. თქვენ ახსენეთ, თუ რამდენად მანუებელია ეს, ვთქვათ, სპილენძის როგორ ველური მოპოვება, ველური კაპიტალიზმი, იგივე ჭეათ ორასთან დაკავშირებით და იგივე თუნდაც კაზრეთი და საყდრისი ხო საერთოდ. თუ ყველაფერი ცნობილია ეკონომიკის სამინისტროს ის მომუშავე პირებისთვის, მაშინ მაინტერესებს ლოგიკური კითხვა, თუ რატომ გასცემს ეკონომიკის სამინისტრო ლიცენზიებს? ან რატო დებს ისეთ ხელშეკრულებებს, რომლებიც არ ითვალისწინებს ბუნებასთან ზრუნვას? ჩვენ გუშინ მქონდა საინტერესო ლექცია იგივე ხუდუნჰესთან დაკავშირებით და ძირითადი პრობლემა აქ იყო ხელშეკრულება, რომელიც ძალიან ცუდად იყო შედგენილი და რომელიც წამგებიან მდგომარეობას შეაყენდა აბსოლუტურად ქვეყანას და ზოგადად ამ პროექტის არსებობას, რომელიც გათვლილი იყო მარტო ინვესტორის ინტერესებზე. იგივე შეიძლება დაუკავშიროთ ამას, რატომ ხდება მარტო ინვესტორის ინტერესების გათვალისწინება იგივე ოქროს მოპოვებისას, რატო ხდება ინვესტორის ინტერესების გათვალისწინება იგივე მანგანუმის მოპოვებისას და ასე შემდეგ. ანუ რატო არ ითვალისწინებს ამას სამინისტრო და სახელმწიფო? ხო, რა თქმა უნდა, ეს არის, მე მგონი, რიტორიკული შეკითხვა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ასე არ უნდა ხდებოდეს. რა თქმა უნდა, უნდა იყოს მეტი რეგულაცია, მეტი კონტროლი და მეტად იყოს დაცული საზოგადოების მთლიანად ინტერესები. ეს ასე უნდა იყოს. მაგრამ რატო არ ხდება ეს? ეს არის კითხვა, რომელიც ყველას აღივლებს და ამის პასუხი ზოგადად არის ის, რომ ჩვენი ქვეყანა არის ჩამორჩენილი ქვეყანა. ანუ განუვითარებელი ეკონომიკისა და განუვითარებელი დემოკრატიული ინსტიტუტების მატარებელი ქვეყანა. აი ის ყოველთვის არის ესეთი დილემა, რომ აი ეკონომიკა უფრო პრიორიტეტად ჩავთვალოთ თუ გარემო? ის სოციალური ფონი უფრო არ დავძაბოთ, რომელიც სახეზე გვაქვს, თუ ბუნება დავიცვათ? და აი ამ დილემაში ყოველთვის უპირატესობა ეჭება, ასე ვთქვათ, მატერიალურს, ფინანსურს და ეკონომიკურს. რატო? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან მცირე ალტერნატივები. თუ არა ეს, მაშინ რა? მაშინ საერთოდ უმუშევარი რჩებით, მაშინ სხვა რა დაგვრჩენია? შემოსავალი აღარ გვექნება და ასე შემდეგ. ეს არის ის პოლიტიკური და ეკონომიკური წნეხი, რომლის ქვეშაც მიიღება ეს ასეთი გადაწყვეტილებები. რა თქმა უნდა, არის კერძო ინტერესებიც, მაგრამ აი უფრო მეტად აი ესეთი უალტერნატივობის სიტუაცია ბადებს ასეთ არასწორ გადაწყვეტილებებს. კერძო ინტერესებიც, რა თქმა უნდა, პრევილირებს ამ შემთხვევაში. სხვა ბეგარები არის. ეს მოგება არის ძალიან მინიმალური სახელმწიფოსთვის და ცოტა არ იყოს, მე მგონი, რაღაცა ისე არ არის, როგორც უნდა იყოს. არა, რა თქმა უნდა, ისე არ არის. მე სწორედ მაგის თქმამი და შემდგომში, რომ ჩვენ არ უნდა ჩავთვალოთ აი ეს ბუნებრივი რესურსების მოპოვება და ეგრეთ წოდებული პირველადი პროდუქტების გაყიდვა ჩვენს პრიორიტეტად არ უნდა ვაქციოთ. მთელი ამ პრეზენტაციის მომდენო შინაარსი სწორედ მაგაში მდგომარეობს, რომ ეს არ უნდა იყოს პრიორიტეტი. როდესაც ეს არის პრიორიტეტი, მე იძულებული ვარ ყველა ამ დათმობებზე წავიდეთ. იქ მე, რა თქმა უნდა, წინი წევს
კერძო ინვესტორის ინტერესი და ითრგუნება მთელი საზოგადოების ინტერესი. თითქოს სოციალური მდგომარეობის შენარჩუნებას ცდილობთ და სინამდვილეში უფრო დიდი რამ ზიანდება და ზარალდება. ახლა წეღანაც ვახსენე ბოლო მონაცემებით პირველ კვარტალში ყველაზე დიდი ექსპორტი საქართველოს ჰქონდა სწორედ აი ამ სპილენძის მადნის ექსპორტი. და როცა ასეთი მდგომარეობა არის, ასეთ დაძაბულ სავალუტო იმაზე ბაზარზე, ასე ვთქვათ, როცა ჩვენი კურსი ესე ეცემა ლარის კურსი და ეს არის ერთადერთი შველა, რომ ექსპორტი უნდა გაიზარდოს, ხო? ამ შემთხვევაში გადაწყვეტილებები მიიღება სწორედ აი ამ ექსტრემალური სიტუაციებიდან და არასწორი თავისთავად. მარტვილიდან არის შეკითხვა. მოგესალმებით, გმადლობთ საინტერესო საუბრისთვის. ძალიან გვაინტერესებს თქვენი აზრით, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა რა სფეროშიაო? ხო, ალბათ უნდა დაეკითხა, რომ რა მაშინ რა უნდა განვავითაროთო და აი ამის შესახებ დან არის კიდევ შეკითხვა. დიდი მადლობა საინტერესო ლექციისთვის. ასეთი კითხვა გაგიჩნდა. როგორ ფიქრობთ, დღესდღეობით კონკრეტულად რა როლს ასრულებს ინოვაციური მრეწველობა საქართველოს ეკონომიკის მდგრადი განვითარების საქმეში? აი რომ დიდ როლს რომ არ თამაშობს და რომ უნდა ითამაშოს, აი ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ მომდევნო სლაიდების მიხედვით. ანუ პრიორიტეტი უნდა გახდეს სწორედ ინოვაციური მრეწველობა. მოდი გავაგრძელებ და მე უფრო საინტერესო კითხვები წამოვა ალბათ. თანამედროვე ტექნოლოგიებზე და უნარჩვევებზე დაფუძნებული რესურსების დამზოგველი და ენერგოეფექტური, რეციკლირებადი, გარემოსადმი უსაფრთხო და სუფთა ევროპულ სტანდარტებთან მიახლოებული სამრეწველო პროდუქტების წარმოება უნდა შეასრულოს კომპასის როლი სხვა სექტორებისათვის. ხოლოდ სოციალურად, ეკონომიკურად და ეკოლოგიურად დაბალანსებული წარმოება, მათ შორის და ინფრასტრუქტურა უნდა იყოს დასაშვები და მიზანშეწონული, რათა უზრუნველყოთ მწვანე ზრდა, ეგრეთ წოდებული მწვანე ზრდა და მდგრადი განვითარება. ახალი პროდუქტების შექმნა და ინდუსტრიული მოდერნიზაცია უნდა განხორციელდეს ინვესტიციებით ინოვაციებში, მაღალ ტექნოლოგიებში, კვლევებსა და განვითარებაში, სწავლებაში, რაშიც მასტიმულირებელი როლი უნდა ითამაშოს სწორედ სახელმწიფომ. აი, რაზედაც წეღა მქონდა საუბარი, რომ სახელმწიფომ თავისი რესურსებით, თავისი ბიუჯეტით თუ სხვა ინსტიტუტებით უნდა მიმართოს აქეთკენ ძალისხმება, რომ მოხდეს განვითარება. ჩვენი ეკონომიკის სექტორული ცვლილება უნდა მიმართული იქნეს სწორედ მრეწველობის და ასეთი ინოვაციური მრეწველობის განვითარებისკენ და სტრუქტურული ცვლილებები სწორედ ამ მიმართულებით უნდა განვითარდეს. ახლა რა ხდება სხვა განვითარებულ ქვეყნებში? ან უფრო ზუსტი თუ ვიქნებით, სწრაფად მზარდ ქვეყნებში. აი აღმოჩნდა, რომ ასეთ ქვეყნებში სწორედ მრეწველობისკენ მიმართული ძალისხმევა იწვევს ერთობლივ შიგაპროდუქტის ზრდას და სწორედ ამ ქვეყნებში ხდება განვითარება. და უფრო მეტიც, ისეთი პროდუქტები, როგორიც არის შედარებით უფრო რთული, უფრო მეტ ცოდნატევადი პროდუქტები, აი ესენი იწვევენ მთლიან ეკონომიკურ ზრდას. რატომ? იმიტომ რომ აქ ხდება სინერგიული ეფექტის შექმნა, როდესაც წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ შევძლებთ მაგალითად ავტომობილების წარმოებას.
ავტომობილების წარმოება თუ ჩვენ შევძელით, ეს ნიშნავს, რომ მთელი ეკონომიკა გამოცოცხლდება და სულიად სხვა ხარისხში ავა. რატომ? იმიტომ რომ აქ ხდება ისეთი უნარჩვევების, ისეთი ცოდნების დაგროვება ამ წარმოების დროს, რომელიც გადაედინება შემდეგ სხვა სექტორებში და იწვევს სხვა დარგების განვითარებას. აი ამის რაოდენობრივი შეფასებებიც ხდება და დათვლა იმ პროდუქტების მახასიათებლებისა, რომლებიც განსაკუთრებით იწვევენ ზრდას. აი მაგალითად არის ასეთი ინდექსი XP, რომელიც ზომავს ქვეყნის საექსპორტო სპეციალიზაციის პროდუქტიულობის დონეს. ანუ რამდენად რთულია ქვეყნის საექსპორტო კალათა. ეს კოეფიციენტი, ну ეს რთული კოეფიციენტია, ის სხვადასხვა მაჩვენებლებზე დაყრდნობით გამოიანგარიშება და საბოლოოდ დაკვირვებები აჩვენებს, რომ აი ამ კოეფიციენტს ქვეყნის საექსპორტო კალათის პროდუქტიულობის კორელაცია აი ამ ერთობლივ შიდა პროდუქტთან არის დადებითი. ანუ რაც უფრო რთულ პროდუქტებს აწარმოებს ქვეყანა, მით უფრო სწრაფად ვითარდება. აი კერძოდ მე მინდა გითხრათ, რომ მაშინ ჩინეთში მაგალითად 30 წლის წინ და დაახლოებით 20-30 წლის წინ დაიწყეს სწორედ ასეთი პროდუქტებზე ესე იგი კონცენტრირება, რომლებიც არის შედარებით უფრო რთული, თანამედროვე და ამან გამოიწვია საბოლოო ჯამში ამ ქვეყნის ეკონომიკის სწრაფი ზრდა და განვითარება. ამიტომ ჩვენც უნდა შევეცადოთ და პირველ რიგში სახელმწიფო უნდა გახდეს ამის ფლაგმანი, რომ ძალისხმევა იქნეს მიმართული განსაკუთრებით აი ასეთ მაღალ ტექნოლოგიური პროდუქტების წარმოებაზე. უნდა მოხდეს აი ასეთი მაღალ ტექნოლოგიური პროდუქტების წარმოებელი კომპანიების მოწვევა საქართველოში და ასეთი პროდუქტების წარმოება და ექსპორტი. ჩვენ არ უნდა შევეცადოთ, რომ ჩვენი ბუნებრივი რესურსები გავყიდოთ მხოლოდ და ამით მივახციოთ მოკლევადიან ეფექტებს. მაშინ როცა ეს გძელ ვადაში ჩვენ შედეგს არ მოგცევს. როგორც მოგახსენეთ ზეგან, ესე იგი რესურსები არის ამოწურვადი და გარემოს დამაზიანებელი საბოლოო ჯამში. ამიტომ ძალისხმევა უნდა იქნეს მიმართული აი სწორედ ამ რთული პროდუქტების წარმოებაზე. მოგესალმებით, გახლავართ გონცაკა გაურიძე. თქვენ საუბრობთ მრეწველობის განვითარებაზე და ალბათ წარმოებული საქონლის რეალიზება არა მარტო სახელმწიფოში, არამედ მის ფარგლებსაც უკავშირდება, უნდა მოხდეს. მაინტერესებს, რა არის ის რეგიონი, ვთქვათ, მხოლოდ მეზობელი ქვეყნებით შემოიფარგლება თუ არა თეთურად საქართველოს მომავალში ამ პროდუქტის რეალიზების დროს? თუ უფრო ვთქვათ ევროკავშირის მხარეს აიღებს აქცენტს, თუმცა ეს უფრო საეჭოა გამომდინარე იქიდან, რომ არ მგონია მოკლე პერიოდში დიდი კონკურენცია გაუწიოს ევროკავშირის სახელმწიფოების პროდუქციას მრეწველობის კუთხით და ასევე ნუ კონკრეტულად მაინტერესებს, რა არის პერსპექტივა საერთაშორისო ვაჭრობის საქართველოს მრეწველობის კუთხით. ხო, აი ეს ძალიან რთული კითხვაა, ძალიან კომპლექსური. რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ, როგორც ნახეთ, ძალიან არასახარბიელო მდგომარეობაში და ამოცანები არ არის მარტივი, მაგრამ სწორედ ამაშია გამოწვევა დღევანდელი ჩვენი თავრობის, ხელისუფლების და ნუ მე ვიტყოდი მომავალი თაობებისაც, რომ აი ესეთი რთულ ამოცანას გავართვათ თავი. რა შეეხება კონკრეტულად, სად შეიძლება ჩვენ გასაღების ბაზრები გქონდეს,
ამაში საქმე მრეწველობა სწორედ იმით არის კარგი, რომ ის არის შემოუზღუდავი, სადაც გინდა შეგიძლია გაყიდო ეს პროდუქტი, გააჩნია როგორ აწარმოებ, როგორი ხარისხის იქნება ის, მასზე მოთხოვნა შეიძლება იყოს ნებისმიერ ქვეყანაში და პირველ რიგში ჩვენ გვეძლევა საშუალება ახლა, რომ ამ ასოცირების ხელშეკრულების გამოყენებით ჩვენი ბაზარი გახდეს ისეთი დიდი და მრავალფეროვანი ბაზარი, როგორც არის ევროკავშირი, ევროკავშირის ქვეყნები. რა შეიძლება ვაწარმოოთ? ყველაფერი თეორიულად ყველაფრის წარმოება შეიძლება, დაწყებული ისე აი თვითფრინავით დამთავრებული წვანილით. დიახ, წვანილით თქვენ შეიძლება გეცინებოდეთ, მაგრამ არის ძალიან დიდი მოთხოვნა წვანილზე ევროპაში, მაგრამ საჭირო არის ამ წვანილის მოყვანა და დაფასოება და ექსპორტირება ისეთ კონდიციაში, რომელიც მისაღები იქნება ამ ბაზრისათვის. კერძოდ, ის უნდა იყოს გარკვეული წესებით მოყვანილი, ანუ ეკოლოგიურად სუფთა, რასაც გარკვეული სტანდარტებს უნდა შეესაბამებოდეს და შემდეგ დაფასოებული და გარკვეული წესით ტრანსპორტირებული. თორე მოთხოვნილება არის ამ პროდუქტზე და ჩვენთანაც ამის პოტენცია არსებობს ამ პროდუქტის წარმოებისა. კერძოდ ქუთაისის შემოგარენი ძალიან ტრადიციულად აწარმოებს ამ პროდუქტს, წვანილს, და გააქვს წლების განმავლობაში რუსეთში, უკრაინაში, ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, მაგრამ აი ევროპაში უკვე რთულია. საჭირო არის აი ამ კონდიციამდე მიყვანა, რომ ის მოკლედ მიღებული იყოს იმ ბაზრის მიერ. და ასეთი პროდუქტები ძალიან ბევრია. ძალიან ბევრია, ამას უნდა უბრალოდ შრომა, ძალისხმევა, გარკვეული დახმარება სახელმწიფოს მხრიდან, გარკვეულ დონემდე დახმარება, სანამ მე კერძო სექტორი ამას შეძლებს, რომ თვითონ განავითაროს, მაგრამ მანამდე არის სახელმწიფოს ეგრეთ წოდებული ინდუსტრიული პოლიტიკა გასატარებელი და ამაზე მინდა შემდეგ ვისაუბროთ ჩვენ. კარგი იქნებოდა ცოტა უფრო განგვემართა კონკრეტულად რა არის ეს ინოვაციური მრეწველობა, რა მაგალითები გვაქვს თუნდაც დღევანდელ მსოფლიოში, სად არის ეს ინოვაციური მრეწველობა განვითარებული, ანუ უფრო ზუსტად რო განგვიმართოთ ეს და ანუ კიდე მეორე ნაწილი არის კითხვის, რომ გასაგებია როგორ უნდა იყოს და რა უნდა გაკეთდეს, მაგრამ აი თქვენ ეკონომიკის სამინისტროდან ხართ და თქვენ გითხავთ ამ ეტაპზე რა კონკრეტულად რა ნაბიჯები იდგმება, რომ აი განვითარდეს ინოვაციური მრეწველობა, იმიტომ რომ გეთანხმებით მართლა უნდა გაეზარდოს არ აქ საჭირო საკმარისი დაფინანსება რესურსები, თუნდაც უნივერსიტეტებს, კვლევით ინსტიტუტებს, უნივერსიტეტს ჭირდება გადაუდებლად უკვე პირდაპირ საბიუჯეტო დაფინანსება, რაც არ აქვს, რასაც ვითხოვთ უკვე დიდი ხანია. აი კონკრეტულად რა ნაბიჯები იქმება და აი ასე ვთქვათ გორის კითხვაც წავიკითხე, გავახმოვანებ და რა ტიპ აი როგორ უნდა მოხდეს მაგალითად ეს ნედლეულის, რაც საქართველოში მოდის, რაც ჩვენ გვაქვს, როგორ უნდა მოხდეს ამათი განვითარება თუ არ არის ვთქვათ ქარხანა, გადამამუშავებელი ობიექტები ამ რესურსების და კონკრეტულად აი უფრო პრაქტიკულ მხარეზე რო ვისაუბროთ ამ საკითხის. მადლობთ. ხო, ამაზე მინდოდა მე მესაუბრა. ესე იგი, არსებობს სხვადასხვა ინსტრუმენტები, რომ განახორციელო ეს ინდუსტრიული პოლიტიკა. პირველ რიგში არის საჭირო, რომ მთავრობამ ჩამოიყალიბოს გარკვეული ძალიან კაფეო ხედვა. მთავრობაში გულისხმობს ყველა შტოს ხედვა იმისა, რომ საჭირო არის ამის გაკეთება. რა ეს არ არის პატარა საქმე, იმიტომ რომ გეუბნებით, წინა 30 წლის განმავლობაში ეს არ ხდებოდა, ამის საჭიროებას ვერავინ ვერ ხედავდა, რითაც დაიწყე და საჭირო არის ამის ხედვის გამომუშავება პირველ რიგში. შემდეგ
უკვე როდესაც კაფეო ხედვა გაქვს იმისა, რომ საჭიროა და შეგვიძლია ამის გაკეთება, შემდეგ შეიძლება ცალკეული პოლიტიკების გამომუშავება. რის საშუალებით? ეს შეიძლება მოხდეს პირველ რიგში რეგულაციებით, ანუ კანონმდებლობით, შეიქმნას გარკვეული კანონმდებლობა. შეიძლება კანონმდებლობის გარდა უნდა შეიქმნას გარკვეული ფინანსური ინსტრუმენტები. აი მაგალითად საქართველოში არის დაწყებული გარკვეული ამის ელემენტები, აი აფინანსებენ სესხის პროცენტს, აფინანსებს სახელმწიფო სესხის პროცენტს ფაქტიურად მთლიანად. აწარმოეს საქართველოში არის ასეთი პროექტი. ამას გარდა შეიძლება იყოს საგადასახადო შეღავათები. აი მაგალითად შეიძლება გავანთავისუფლოთ ისეთი პროდუქტების წარმოება გადასახადისაგან, მოგების გადასახადისაგან, რომელიც პიონერულია ქვეყანაში, ანუ თავიდან იწყებს წარმოებას რაღაც ისეთი პროდუქტისას, რომელიც აქამდე არ იწარმოებოდა. ამის გარდა არის სხვა ინსტრუმენტები. პირველ რიგში ეს არის კვლევები. არის საჭირო ჩატარდეს გარკვეული კვლევები, თუ სად რისი გაკეთება შეგვიძლია რა მეთოდებით. შემდეგ არის უნდა გამოიყოს სახსრები იმისათვის, რომ სოფლიო გამოცდილების იმპორტი მოხდეს. ანუ გადმოვიტანოთ ამ ეს ტექნოლოგიები და დავნერგოთ. და თქვენ ძალიან სწორად მიუთითეთ, რომ ეს ცოდნები, რომელიც პრაქტიკულად დაიკარგა საქართველოში ამ წლების განმავლობაში, უნდა აღდგეს. და ეს უნდა აღდგეს პირველ რიგში უნივერსიტეტებში, განსაკუთრებით ტექნიკურ უნივერსიტეტს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. მე არ ვიცი ახლა კონკრეტულად როგორ, მაგრამ აი ძალიან დიდი ძალისხმევა არის საჭირო იმისათვის, რომ ტექნიკური ცოდნა შეიქმნას, ამაღლდეს, იქნას გადმოტანილი უცხო ქვეყნებიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ინსტრუმენტები არსებობს, ცნობილი ინსტრუმენტებია ეს, არსებობს ამის გამოცდილებები და ეს ყველაფერი ჩვენ უნდა გამოვიყენოთ. სრაბაშილი ელენე, იურისტი. მე მაინტერესებს, აი სწორედ ახლა თქვენ ბზანებთ უნივერსიტეტებთან დაკავშირებით. სტანდარტები, რომელიც არსებობდა საბჭოთა კავშირში, თქვა თქვენ გვით რომ დღეს რა მდგომარეობაც არის ამ სტანდარტებთან დაკავშირებით და არის ევროპული სტანდარტები. სამწუხაროდ ნაკლებია ცოდნა ამისი და არ ხდება უნივერსიტეტებში ძირითადად სწავლება. როგორ თვლით, ანუ პირველ რიგში უნივერსიტეტებში ხომ არ უნდა დაიწყოს ამის დანერგვა? ანუ სტანდარტები, ევროკავშირის სტანდარტები და მე რთქვე ბრძანეთ, გინდა ავიაცია, გინდათ იგივე ავტომობილების წარმოება. ეს არის სტანდარტები პირველ რიგში, პროფესიონალები, რომლებსაც ანდობენ შემდეგ ასეთ წარმოებას. ანუ სუფთა ქაღალდიდან შეუძლებელი ამის დაწყება, თუ ჯერ საფუძველი არ მომზადდა. და რა თუ ვიცით, რა ხდება ამასთან დაკავშირებით, თუ არის რაიმე გეგმები ან რაიმე პროექტები, საინტერესო იქნებოდა. მადლობა. საქმე იმაშია, რომ მათ არის ჩემი აზრით, ესე იგი კვერცხისა და ქათმის ფენომენი. ანუ ჯერ დავიწყოთ სწავლა და მერე წარმოება, თუ პირიქით ჯერ წარმოება და მერე სწავლა. Ну, აღმოჩნდა, რომ თავი არის რომ იყოს მონდომება, დავიწყოთ რაღაცეების კეთება და შემდეგ ეს სწავლული სპეციალისტები თავისთავად გაჩნდებიან. მოთხოვნილება, როდესაც გაჩნდება მასე, ამის ასეთი სპეციალისტების აღზრდა რამდენიმე წელიწადში შეიძლება. არის ამაზე დაკვირვებელი, ცნობილი ეკონომისტები აკეთებენ დაკვირვებას და ნახეს, რომ ესე იგი სუსტი ინსტიტუტებითაც კი, როდესაც ქვეყანაში განუვითარებელია ეს ინსტიტუტები, მათ შორის საფინანსო ინსტიტუტები, კვლევითი ინსტიტუტები, როდესაც იწყებ ამ აქტიურ ინდუსტრიულ პოლიტიკას და იწყებ რაღაცეების კეთებას, ეს თავისთავად მოდის. ეხლა გვაქვს უკვე პრაქტიკა იმისა, რომ რაღაც ტიპის წარმოებების დაწყება შეიძლება, შეიძლება მოიწვიო ლიდერი
კომპანიები ამა თუ იმ სფეროში და ისინი შენ გიკეთებენ ბევრ ამას, ამ ხდება ტრანსფერი ამ ტექნოლოგიის, ხდება ამ კადრების მომზადება და მოკლედ დაინტერესების შემთხვევაში ეს ყველაფერი არის მიღწევადი. რა თქმა უნდა, ეს რთულია, ეს ვერ იქნება თავიდან ესეთი მასიური, მაგრამ როდესაც ინტენსიურად ფიქრობ და აკეთებ და ეწევი ამ პოლიტიკას, ამ იმ ინსტრუმენტებით, რაზეც ჰქონდა ჩვენ საუბარი, ეს მიზნები ხორციელდება. დიდი მადლობა ბატონო დავით, ძალიან საინტერესო ლექცია იყო. თქვენ გძელდება ჩემს აზრით, თუმცა უკვე ბევრი რა პასუხის რეჟიმში ვარ ხო? კი ბატონო. არ ვიცი როგორც მოკლედ, საინტერესო იყო რაც საუბრეთ. თქვენ საუბრობდით განსაკუთრებით ინდუსტრიალიზაციის პოლიტიკაზე. და როგორც ვიცით, ამ ინდუსტრიალიზაციის პოლიტიკის განხორციელებას ესაჭიროება საკმაოდ დიდი ფინანსები. ნეოლიბერალი ეკონომისტები ხშირად აკრიტიკებენ, ასე ვთქვათ, მათ შორის დღევანდელ მთავრობას, რომ ახორციელებს ამ კუთხით გარკვეული ტიპის პროექტებს, მაგალითად ისეთი პროექტი, როგორიც არის აწარმოეს საქართველოში. და ძირითადი კრიტიკა არის ასეთი, რომ აი, კი ბატონო, კარგია ინდუსტრიალიზაციის პოლიტიკა, მაგრამ საიდან მოიტანთ ფინანსებს ამისთვის? ანუ შეამცირებთ სხვა სფეროებში დაფინანსებას, მაგალითად თავდაცვაში, თუ თქვათ, ანუ არის კიდე მაგალითად შეკითხვა იმას, თუ დააწესეთ მაგალითად პროგრესულ გადასახადებს და ამით მოახდენთ აკუმულირებას თანხების, ან თქვათ ასევე საუბარი არის საპენსიო ფონდების შექმნაზე, რომელიც შემდეგ შეიძლება გამოყენებული იქნას ასეთ ტიპის პროექტების განხორციელებას. თქვენი აზრით, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი საიდან უნდა მოიტანოს საქართველო ეს ფინანსები რათა განახორციელოს ასეთ ტიპის პროექტები? მადლობა. თავარი აქ ფინანსები არ არის, სხვათა შორის რა. თავარი არის აი ამ თანმიმდევრული პოლიტიკის განხორციელება. მე გითხარით, სხვადასხვა ინსტრუმენტები არსებობს, მაგრამ ფინანსები სხვადასხვა შორის არ არის გადამწყვეტი და პირველი რა. უფრო მნიშვნელოვანი არის მე რაც პრაქტიკაში რაცაც წავაწყდი, ეს არის ცოდნის არარსებობა რა. შენ გინდა აწარმო ისეთი პროდუქტი, რომელიც უბრალოდ არ იცი, რომლის წარმოებაზე წარმოდგენა არ აქვს და ამას ამ ცოდნის მოპოვებას შეიძლება ჭირდება რა თქმა უნდა გარკვეული ფინანსები, მაგრამ ეს იმასთან შედარებით მიზერია, რაც დაუშვათ შეიძლება მოხდეს გარკვეული ცდელობების და პოლიტიკების განხორციელების შედეგად. აი მაგალითად იწყებ რაღაცის წარმოებას, შენ აცხადებ ამის შესახებ და ბევრი მოწინავე ლიდერი კომპანია ამ მიმართულებით არის მზად თავისი სახსრებით ჩამოვიდეს, თავისი სახსრებით შეისწავლოს და შემდეგ უკვე შესწავლილი და გაკეთებული ბიზნეს გეგმა უნდა შესთავაზო შენ კერძო ინვესტორს. ანუ რაღაცეების დაწყება შეიძლება ითქვას უფულოდ, ან ძალიან მცირე სახსრებით, საბუჯეტო სახსრებით, ან სხვა ფონდების სახსრებით. ასე რომ უფულობას განუვითარებელ ინსტიტუტებს არ უნდა შეუშინდეთ, ასე ვთქვათ. და ის მცირედი ის სახსრები, რაც შეუძლია ამ ეტაპზე გამოყოს ქვეყანამ, სავსებით საკმარისი იქნებოდა ჩემის აზრით, რომ დაგვეწყო ჩვენ ეს პოლიტიკა ძალიან ფართო ფრონტით. საკმაოდ ფართო ფრონტით. თუნდაც აი ესეთი ინფორმაციული ცდელობები, ეგრეთ წოდებული პიარი, ურთიერთობა, სწორი ურთიერთობა ბიზნესმენებთან, სწორი კოორდინაცია ამ ბიზნესისა იძლევა საკმაოდ მაღალ შედეგებს, მაგალითად ასოციაციების შექმნა და ასე შემდეგ. ანუ რესურსების მობილიზება
ასეთი პოლიტიკის შემთხვევაში შესაძლებელია. მე ესეთი კითხვა მაქვს გამარჯობათ, ესმა გუმბერიძე ვარ, სტუდენტი ვარ თესეუსი. ესეთი კითხვა მაქვს, აი ამ აწარმოებს საქართველოსში ფარგლებში, როგორი ბიზნესები დაფინანსდა? რა წარმატებებს აღწევენ ახლა ეს ბიზნეს კომპანიები და გააქვთ თუ არა თქვა პროდუქცია ექსპორტზე რომელ ქვეყნებში, მარტო რუსეთში თუ კიდე სადმე ასე თქვა და ეს კითხვა და კიდე მაქვს ესეთი რა ვიცი კომენტარი მინდა რომ გავაჟღერო იმიტომ რომ სერიოზული პრობლემა აქვს საქართველოს ჩემი აზრით ტვინის გადინების იმიტომ რომ ვინც კი ასე თქვა რაღაც წარმატების მსურველი არის მე ჩემი რგული ვინც გამიგია და ვინცაც საზღვარგარეთ უსწავლია ყველას ისევ წასვლა უნდა აქ დარჩენის რაღაც მოტივაცია არ აქვს თამ ადამიანებს და ეს მარტო ფულზეც არ არის იმაზეც არის რომ ხშირი არ შემთხვევა როცა იმ ვიღაცა უფროსებს თქვა რომლებიც აქ ხვდებიან ეს ადამიანები რომ ჩამოდიან უცხოური გამოცდილებით და ასე შემდეგ ეს ამ აკაურ ხელმძღვანელებს შეიძლება არ უნდოდეთ ამ ადამიანებთან ურთიერთობა რაღაც ამათი რაღაც სფეროში უფრო მეტი გამოცდილების აღიარება და ასე შემდეგ ეს სერიოზული პრობლემაა და კიდევ რომ როცა მე მაქვს 1000 ლარი ხელფას სიტყვაზე თვეში იქიდან 200 ლარი მერთმევა საშემოსავლო და ეს არის ძალიან ბევრი მაგრამ როცა 100000 ერთმევა აქ შემოსავალი და იქიდან 20000 ერთმევა ეს შედარებით ნაკლებია, ამიტომ ჩემი აზრით პროგრესირებადი გადასახადები აქ უკვე ნახსენები იყო, გაცილებით უფრო სამართლიანიც იქნება და უფრო ეფექტურიც და თავდასწორობასაც შედარებით უფრო ასე ვთქვათ გაუმჯობესებს. აი ბოლოდან დავიწყოთ, მე აბსოლუტურად გეთანხმებით, მე თვითონ მომხრე ვარ აი ასეთი გადასახადების არსებობისა, რომ და ძალიან ბევრ ქვეყანაში ეს უკვე აპრობირებული და ჩვეულებრივი ამბავია. მათ შორის ისეთ განვითარებულ ქვეყნებში, როგორც არის საფრანგეთი, მაგალითად, თქვენ გახსოვთ შემთხვევა აი ცნობილ მსახიობთან დაკავშირებით, სწორედ ამას გაექცა თითქოს, მაგრამ ძირითადად ამას ძალიან ჩვეულებრივად იღებენ ის გადამხდელები, რომლებიც ამ განვითარებულ ქვეყნებში ეწევიან საქმიანობას. ანუ პროგრესული გადასახადი აუცილებლად არის ჩემი აზრით საქართველოში შემოსაღები. უბრალოდ ამის შესახებ უნდა მოხდეს სწორი პროპაგანდირება, სწორი ურთიერთობა საზოგადოებასთან, რომ გავიგოთ თუ რა არის ეს და შემდეგ ეს შესაბამისად კანონმდებლებმა უნდა მიიღონ. ხშირ შემთხვევაში ამას ნებაყოფილობითაც აკეთებენ ბევრი ბიზნესის ბევრი წარმომადგენლები, იმიტომ რომ ხედავენ რომ ეს აუცილებელია. არ შეიძლება ავტონომიურად ვითარდებოდეს ბიზნესი, თუ არ არის შესაბამისი ინფრასტრუქტურა, თუ არ არის შესაბამისი გარემო, რასაც თავისთავად ფინანსები ჭირდება და ამ ფინანსებს შეკრება ჭირდება და შეკრება საიდან უნდა მოხდეს? უნდა მოხდეს სწორედ იმათგან, ვისაც ეს გააჩნია. შემდეგ კითხვა იყო თუ სად როგორი წარმატებები აქვს ამ აწარმოებს საქართველოში. ეს პროექტი სხვადასხვაში დიდი ხანი არ არის, ერთი წელიც არ გასულა რაც მიმდინარეობს და ჯერჯერობით რაღაც განსაკუთრებულ შედეგებზე, პრაქტიკულ შედეგებზე ლაპარაკი ცოტა ნაადრევია, თუმცა რაც არის იმის გაანალიზება თანდათან შეიძლება. სამწუხაროდ მე არ დავინტერესებულ ვარ მაინც და მაინც ამ საკითხით, იმიტომ რომ ცოტა ნაჩქარევად, ნაადრევად მიმაჩნია. მაგრამ ნუ სად თქვენ თქვით რომ მაინც და მაინც რუსეთში რატო ყველგან შეიძლებოდა ყოფილიყო ექსპორტი ამ ქვეყნების? სხვათა შორის აი ბოლო მონაცემებით ჩვენი ექსპორტი თითქმის უტოლდება SNG-სა და ევროპაში ექსპორტი თითქმის ერთმანეთს უტოლდება. დაახლოებით 30%-ის ფარგლებშია ეს მთელი ექსპორტის. კიდე რა შეკითხვა იყო, აღარ მახსოვს. ხო, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, ძველი პრობლემა, ეგრეთ წოდებული brain drain,
გაჟონვა ტვინების შეწოვა იმ ქვეყნების მიერ, სადაც უფრო მეტად განვითარებულია. რა თქმა უნდა, ამას უნდა დაუპირისპიროთ ჩვენ სხვადასხვა პოლიტიკები. და პირველ რიგში სახელმწიფომ უნდა გააკეთოს ეს, უნდა შეუქმნას პირობები, პერსონალურადაც კი უნდა იყოს აყვანილი ყველა ის პიროვნება, რომელიც საზღვარგარეთ არის და გარკვეულ ცოდნას ღებულობს და ეცადოს მის დასაქმებას, ყოველ შემთხვევაში შეუქმნას გარკვეული პირობები და შეთავაზებები, რომ ასეთი ხალხი დარჩეს ჩვენს ქვეყანაში და შესაბამის ასპარეზზე მოახდინოს თავისთავის რეალიზება. აქ არც თუ პატარა იქნება პატრიოტული მოტივაცია, თუ ამას მიეცემა სწორი მართვის საფუძვლები. ასე რომ ამ მიმართულების მეტია გასაკეთებელი მე თქვენ გეთანხმებით და შესაძლებლობები არსებობს ამ მიმართულების. მეორე შეკითხვა ქუთაისიდან, ლაშა ჭერეძე გწერს, თუ მიმდინარეობს საქართველოში წარმოებული პროდუქციის გასაღების ბაზრებისთვის მუშაობა. მაგალითად, როგორც ცნობილია, გასულ წელს აჭარის მოსახლეობის უმეტესმა ნაწილმა ვერ მოახერხა მანდარინის მოსავლის გასაღება. რა ნაბიჯები იქმნება, რომ ასეთი ფაქტები აღარ განმეორდეს? ხო, ეს ძალიან პრაქტიკული შეკითხვა არის. რაღაც სახელმწიფოს აქვს გარკვეული სააგენტოები შექმნილი ექსპორტის წასახალისებლად, ექსპორტის გასადიდებლად. ჩვენ ქონდა იქ სხვათაშორის ძალიან საინტერესო გრაფა იყო იმპორტ-ექსპორტის სალდო. ჩვენ ვეღარ ვილაპარაკეთ ამ საგარეო ვაჭრობაზე და იმაზე გაცვლით კურსზე, რომელიც თავისთავად ძალიან საინტერესო და დიდი თემებია. ხო, და რაც შეეხება ამ ექსპორტის ბაზრებს, ნუ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბაზარი, რომელიც ჩვენ დაკარგული ჰქონდა და რაღაცნაირად აღდგება, თუმცა ეს თლათ ესეთი სტაბილური ბაზარი არ არის, ეს არის რუსეთის ბაზარი და შეიძლება ეს მთავრობას ჩაუთვალოთ აქტივად, რომ მოხდა ამ ბაზრის ასე თუ ისე გახსნა. მაგრამ დამერწმუნეთ, თუ იქნება შესაბამისი ხარისხი და ამ ხრივ მართლაც მიმდინარეობს მუშაობა, აი ამ ევროპულ სტანდარტებთან დაახლოება, ამ ხრივ არის გარკვეული ძალისხმევები, როდესაც მოხდება ამ სტანდარტების ამაღლება, ნუ თავისთავად მოხდება უკვე ჩვენი პროდუქტით დაინტერესება სხვადასხვა ქვეყანაში. და ამ ხრივ გარკვეული ძალისხმევები არის ჩვენს მთავრობაში. როდესაც ამ პოლიტიკის მთლიანი ფრონტი გაიხსნება, როდესაც ამაზე ალაპარაკდება მთელი ქვეყანა, როდესაც ეს ინფორმაციების გაცვლა მოხდება, როდესაც შესაბამისი ეს ბერკეტები ამუშავდება, როგორც ვთქვით, საკანონმდებლო, ფინანსური, ინფორმაციული ნაკადები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი შედარებით სწრაფად მოხდება, მაგრამ მაინც არ უნდა ვიყოთ ილუზიებში, ამას ჭირდება წლები. მითუმეტეს ჩვენ მდგომარეობაში ყოფ ქვეყანაზე, თქვენ ნახეთ თუ რა ნიშნულებზე ვართ, როგორი იყო ჩვენი წარსული, როგორ დაინგრა ის, რაც ქონდა. ამის თავიდან აშენება არც თუ იოლი საქმე არ არის, მაგრამ რამდენადაც სწორი პოლიტიკა და ეფექტური პოლიტიკა წარიმართება, მით უფრო სწრაფად მოხდება ამ შედეგების მიღწევა. ამის მაგალითები არის განსაკუთრებით აი აღმოსავლეთ აზიურ ქვეყნებში, მაგალითად იგივე კორეაში, ტაივანში, ნუ ჩინეთს აღარ ვახსენებ და ასე შემდეგ. არის ამის კარგი მაგალითები და ამ პოლიტიკის შედეგები სახეზეა. დასტებულია ჩვენთან ეს პოლიტიკა. მე ვიტყოდი, რომ ეხლა ხდება რაღაც
გაცნობიერება, მაგრამ ძალიან სუსტად. მოგესალმებით, სახელმწიფო უნივერსიტეტი გიორგი ვერულაშვილი. რა სპეციალობით? კავკასიოლოგი. აჰა. პირველში მინდა ეს რეპლიკის სახით თქვა, რომ საქართველოში არსებული არც ერთი მთავრობის ნაბიჯი არ ყოფილა და არ არის ადეკვატური ქვეყანაში არსებული ეკონომიკური სიტუაციის მიმართ. ეს ერთი. მეორე რაც შეეხება იმ ცხრილებს, რომლებიც წაღან ჩვენ ნახეთ, და იქ იყო 17% არის სიღატაკის ქვემოთ და 14 არის ისეთი, რომელსაც შემოსავალი არ აქვს. ეს აღარ არის 17. თუნდაც 10 იყოს 4 მილიონი ქვეყანაში, როდესაც ამხელა პროცენტული მაჩვენებელი, ეს არის კატასტროფა და ეხლა სომხეთს თუ ვედარებით, რა ვიცი. იმიტომ რომ ევროპა არა, რატო ჩვენ არა, მესმის, მაგრამ ჩვენ შედარებით ნაკლები მოსახლეობა ყავს, იმათა შედარებით ის ისე წარმოადგენელი იყო. ახლა ნუ შეკითხვასაც შეეხება, ისიც ნახეთ აქ, რომ ამხელა განსხვავება არის დაუშვათ ქონებრივი გადანაწილების მიმართ. ყავს ძალიან მდიდრები და ძალიან ღატაკები და არ არის ქვეყანაში საშუალო ფენა. აქედან გამომდინარე, დაუშვათ ეს რამდენად არის კაპიტალიზმის ბრალი, ასე ვთქვათ, და რამდენად შეგვიძლია განავითაროთ ქვეყანაში სწორი სოციალიზმი, რომელიც არის ევროპულ ქვეყნებში. მადლობთ. აი, ეს არის სწორედ თავარი საკითხი. რომ ეს ნამდვილად არის ველური კაპიტალიზმის დანერგვის ბრალი, ასე დავარქვათ პირდაპირ, მთელი გარდამავალი პერიოდი ეგრეთ წოდებული, რომელიც განხორციელდა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, მე უკვე ვთქვი ამის შესახებ, ეგრეთ წოდებული შოკური თერაპია, როდესაც ბაზრის თვითდინებას, ეგრეთ წოდებულ უხილავ ხელს ჰქონდა მინდობილი ჩვენი ეკონომიკური სიტუაციის დალაგება, აი ეს პოლიტიკა ტარდებოდა საკმაოდ გაუაზრებელი, საკმაოდ სპონტანური და აი ამან მიგვიყვანა დღევანდელ მდგომარეობამდე. ხოლო რაც შეეხება ამის გამოსწორებას, ამის ცივილიზებულ, სწორ ევროპულ, მე ვიტყოდი სოციალურ საბაზრო რელსებზე გადასვლას, ამას ჭირდება საკმაოდ დიდი ძალისხმევა, პირველ რიგში პოლიტიკური ნება, და ეს პოლიტიკური ნება გამომჟღავდება მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც შესაბამისი პოლიტიკური ძალები იქნება მართველობაში, და ეს ვინ მოიყვანს ამ შესაბამის პოლიტიკურ ძალებს, ეს არის თქვენზე აბსოლუტურად დამოკიდებული რა. თქვენზე გულისხმობ პირველ რიგში ახალგაზრდებს და შემდეგ დაანაჩენ საზოგადოებას, რამდენად ექნება მათ შეგნებული, რომ ეს არის შესაძლებელი და რამდენად იქნება კონსოლიდირებული ის ძალები, რომლებსაც ასეთი პოლიტიკების გატარება შეუძლია. ანუ ეს არის სუფთა პოლიტიკური საკითხი. ამის გარეშე თუ არ იქნება ეს გაცნობიერებული, ვერ გატარდება ეს პოლიტიკები, რაზედაც მეულაპარაკობ, ან ძალიან სუსტად და დამახინჯებულად შეიძლება გატარდეს და იყოს კიდევ ერთი ილუზია და კიდევ ერთი მოლოდინების გაცრუება. გიობოთ, შორ ნაიმესაშვილი, რეწვის ოსტატი. რეწვის ოსტატი, ქართული რეწვის ოსტატი. როდესაც პირველად გახდა ცნობილი აწარმოების საქართველოში პროექტის შესახებ, ჩვენ სამეგობროს ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა, რომ ეს გავაკეთებინა, გამოგვეყენებინა ეს შანსი, გადავხედეთ ამ პროექტს. ნუ თანხა საკმაოდ ისეთი იყო, შთამბეჭდავი, 600,000-დან თუ არ ვცდები 4 მილიონამდე ფინანსდებოდა პროექტი, მაგრამ როდესაც საბოლოოდ ჩავიკითხეთ, აქ ბოლოში ჩანდა, რომ 2 წელიწადში უნდა დაფარო ის თანხა, რომელსაც ცესხა დაიღებ. და ჩემმა მეგობარმა, რომელიც ეკონომიკაში საკმაოდ ერკვევა, თქვა, რომ საქართველოში დღეს ვერ ვაწარმოებთ ვერანაირ პროექტს, რითაც ჩვენ 2 წელიწადში 4 მილიონს ან 600,000 დავფარავთ. თქვენ რას ფიქრობთ, აი რა პროექტი, რა კუთხით შეიძლება დაწესდეს, აი რა პროექტი შეიძლება გაკეთდეს აი ამ ფარგლებში? ნუ გაჩნდა იდეა, რომ ეს მხოლოდ შავი ფულის გათეთრება შეიძლება მოხდეს ამ პროექტით. ნუ მე გეთახმებით, რომ ამ პროექტს აქვს გარკვეული ხარვეზები და თავიდან ჩადებული იდეა, ეს ჩემი პირადი აზრია, რომ დახმარებოდა, დამწყებ და შექმნილიყო ახალი საწარმოები.
რაღაცნაირად ვერ იქნა მიღწეული ეს იდეა. განსაკუთრებით ვერ იქნა მიღწეული დამწყებთათვის, რომელსაც არ გააჩნიათ შესაბამისი ქონება, რის საფუძველზედაც ეს სესხი უნდა გაიცეს. ანუ ამით ისარგებლა უკვე არსებულმა კაპიტალმა, უკვე მათ, რომელთაც უკვე ჰქონდათ რაღაც სიმდიდრე, რაღაც წარმოება, რაღაც საშუალებები, აი მათ ისარგებლეს. ანუ რა მოხდა? ისე უბრუნდებით იმას, რომ ვინც მდიდარი იყო, კიდე უფრო გამდიდრდა რა. და ვინც დამწყები იყო, იმისთვის ეს ნაკლებად გამოსადეგი აღმოჩნდა. თუმცა ამას, როგორც ჩანს, მიხვდა მთავრობა. ეხლა ხო, ამაზე არის კიდევ რაღაც ახალი პროექტი, ამ აწარმოეს საქართველოს მონათესავე პროექტი, ასე დავარქვათ. შედარებით მცირე თანხებს გამოყოფენ, 5000 ლარი თუ რაღაცა, მაგრამ ნუ ეს არ არის ისეთ სერიოზული, რაც გარკვეულ სერიოზულ შედეგებს მოგცემს. სამწუხაროდ აი ამ პოლიტიკის მთლიანობაში გაუაზრებლობა, კომპლექსური მიდგომის არარსებობა და არა კაფიო და არასწორი ხედვა პოლიტიკისა იწვევს აი ასეთ ხარვეზებს. მე ბევრთან ვარ ნალაპარაკები და მინდა გითხრათ იგივე ისინი აქვთ ჩივილები, რომ ამ პროექტით ბევრი ვერსაგებლობს რა, რასაც უწევენ. აუცილებლად ალბათ ეს გაანალიზდება და იქნება მიღებული შესაბამისი კორექციები. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ლექციისთვის, რეგიონებს მიმართავ უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის, შეკითხვებისთვის და რა სიახლეებიც იქნება მოგაწვდით უკვე შემდეგ თვისთვის. მადლობთ კიდევ ერთხელ, მადლობა დარბას თქვენ. მადლობთ ყურადღებისათვის.